ახლა ვართ ავტობანზე, როგორც ხედავთ, ეს არის ახალგორის გადასახვევი. მუხრანისკენ მივდივართ და ეხლა მივართ მიწის ნაკვეთთან, რომელიც არის სამეურნეო, სამეწარმეო დანიშნულების, ასევე იდეალური არის სასაწყობე მეურნეობის მოსაწყობად. მთავარი გზიდან, ანუ ავტობანიდან არის დაახლოებით 2 წუთის გზა. ასფალტიანი გზა მიდის ბოლომდე. ეხლა მივალ წედ მიწასთან და გაჩვენებთ კონკრეტულად სად მდებარეობს. მეგობრებო, როგორც კი გადმოუხვევთ მუხრანისკენ, ხელ მარჯვნივ შეგხვდებათ აი ესეთი გაზგასამართი სადგური. აი პირდაპირ, ალბათ ჩანს კადრშიც, აი ავტობანი არის აქედან დაახლოებით 100 მეტრში. ეს არის ავტობანთან მდებარე ეკლესია, რომელიც გზიდანაც კარგად ჩანს ხოლმე. ეს ორიენტირები მინდა რომ გაგამახვილებინოთ ყურადღება, იმიტომ რომ მიწის ნაკვეთი მდებარეობს აი ზუსტად აქ. აი აქედან იწყება ეს მიწის ნაკვეთი. პირდაპირ ამ გაზგასამართი სადგურის უკან არის მიწის ნაკვეთები. რამდენიმე 1000 კვადრატული მეტრი არის სხვადასხვა მიწის ნაკვეთები, რომელიც შეგვიძლია ცალ-ცალკე გავყიდოთ. აი ეს გზაც ამ ნაკვეთებზე შედის და აი ეს მეორე გზაც პირდაპირ შედის ამ ნაკვეთთან. ესე იგი, თეგეტადან არის დაახლოებით 4-5 წუთის სავალი გზა, როცა თბილისიდან მოვდივართ მუხრანის გადასახვევთან. აი ეს ტერიტორია. რავი, მსურველებმა დაგვირეკეთ, მოგწერეთ, დაგვიკავშირდით, გვაქვს მიწის ნაკვეთები აი ამ ტერიტორიაზე.